საკონსტიტუციო სასამართლომ დღეს მორიგის არჩევნის განხილვა დაიწყო. პლენუმი არსებითად განიხილავს პარლამენტის წევრთა ერთი მეხუთედი სულ 52 დეპუტატის არჩევნს. სადავო ნორმა მაჟორიტარული ოლქების ახალ საზღვრებს ეხება. მოსარჩელის აზრით არსებულ საარჩევნო ოლქებში თანაბრად არ არის გადანაწილებული ელექტორატის რაოდენობა, ამასთანავე საარჩევნო ოლქების საზღვრები ისეა განაწილებული, რომ ოპოზიციურ პარტიებს გამარჯვებას უზღუდავს. აღნიშნულ საკონსტიტუციო არჩევნებზე სასამართლომ გადაწყვეტილება ერთ თვეში უნდა გამოიტანოს. საარჩევნის ხელმომწერმა დეპუტატებმა საკონსტიტუციო სასამართლოს 1 ივნისს მიმართეს. საზოგადოებისთვის ცნობილია, რომ დღეს საქართველოში მოქმედებს საარჩევნო სისტემა, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ქართული ოცნების ინტერესებზე არის მორგებული. ქართულმა ოცნებამ წინა არჩევნების შედეგებიდან გამომდინარე თავისი საარჩევნო გეოგრაფია შექმნა საარჩევნო ოლქებში და ცდილობს ამით ოქტომბრის საარჩევნების შედეგის მიღწევას. მოსარჩელეები აღნიშნავენ, რომ პარლამენტმა რიგ შემთხვევებში თვითონ არ განსაზღვრა ამ უმწურავად ოლქები, აგრეთვე მიანდო CSCO-ს ისე, რომ არ დაუდგინა კრიტერიუმები, რითიც უნდა იხელმძღვანელოს. და ამგვარი წესი, რომელიც სადავოდ არის გახდილი, იძლევა საარჩევნო გეოგრაფიის ბოროტად გამოყენების შესაძლებლობას, შესაბამისად არღვევს კონსტიტუციის მოთხოვნებს. აქედან გამომდინარე, მოსარჩელეები ითხოვენ არჩევნების მომწესრიგებელი ნორმების და ამ ნორმების საფუძველზე ჩასატარებელი არჩევნების კონსტიტუციურობის შემოწმებას. ის, რასაც მოსარჩელე მხარე აპროტესტებს, ეს არის ის, რომ მათ არ მოწოდ თუ როგორ არის გადანაწილებული ოლქების საზღვრები, უკვე ბოლო ცვლილებებით, რომელიც განხორციელდა საარჩევნო კოდექსში, და მე შევახსენებ საზოგადოებას, რომ ცვლილებები განხორციელდა სწორედ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებიდან გამომდინარე და სწორედ ამ გადაწყვეტილებით დადგენილი სტანდარტების შესაბამისად, ასე რომ მე ვთვლი, რომ საარჩევნო არის დაუსაბუთებელი.